Magazalma Bitki de Vertal, cu un corect curierz Atsadze. Pidine Ivanișului a dat urep politicul Zetolas, credit sustan Samartle Briv Dava și Sarta și Oriso Presa, cu un zgan schadebas romășit dat urlebitar, zgadnut semului Samartle Briv Davis de Talebi. Ivanișul este aromat din Lebis Mihedut. Copilul premierii am câteva strom banki în Knida, mola barakebis iluzias, dar banki schanzuaneluba, savara odot gana grzubda, politicul Zetolis campanie, copilul clientist din Armdek. Autoritatul medis, mier garțelebul Zeros, uțulelat ctavazoft. Batwin stau ursa de nevda, moțamul șemtrova saxo tromorieta s-a zdaurit list teveroat și Ucraina și sam hedroconflict izdat ca bișem de credit su istan gahang zliwe bulidawa, maleve gasta samat lebriu parglepsta politicuri sahemiho. Am de nimic uira și baton Ivanișul s probleme bișeik na rogor stanheb zecu doma stana se vehelo nebis nimușebis, dar tuit prin auis mireba standaka u șirebit. Miuha dava timisarom zogierti sakit himogwarda juridiul exit tidi zalis hmevis kamoke nebitim tavari problema, rogorica tanheb zecu doma clavat zala șirceba, dar mazganu i hilau trogorț ara formalur sancțieps. Estanhebi ara rizdaka u șirebuli Șveicaria și Bermudisa da Singapur și mim din are samat lebriu daueptan. Magram eheba im tanhebs romlebiți gada urcea credit suisis ara stor management stataglitobas. Am tanhebi sumete sinațele gada erițua schua Șveicariu bank și magram. Da hlebit huti procenti formaluri mothoni sapuzulze darcea credit suis și mim din are dauebis efecturobis uzrunul copisatuis. Activebi imarteboda ori trastis, finansuri structuri, smeșeobit, romlepsac, recomandația batonii Ivanișulistuis, credit suis magauția. Erti trastim devareu Singapur și holomeore trasti Guernseys kunzulebis jurisdicția și imkopeba. Ekuem debareba britanec, ta es ukanaskneli martaus darchenil tanhebs credit suisi. Kasatualistinebelia nuansi rom bankis tanhmobis gareshe trastis dahuruas dasčirdebartuli juridiuli procedura, da miuhedavat imisa rom activebi sumetesi nacili gadaeca schua bank strast mainz martauen credit suisis mier danișnul irțmune bulebi da tanhis gadahta, beneficiaris survilis șesabamisat mimdinareobda. Tumca Ucraina și conflictis dațrebis dridan beneficiareb șeiknat seriozuli dabkolebebi macioris gadahtebis șeperheba da tanhebzecu domis ruli dablokua. Batoni Ivanișuli amtkiceps rom eskmedebebi carmuadgens ara formalur sancțieps. Miuhedavat imisa rom Singapursa da Bermuchi sasamartloebi gzeldeba dava orive jurisdicția și gahangzlivebuli hasiatisa. Sarcheli Bermudis kunzulebze 2016 წელს იქნაც არდგენილი, ხოლო იურისდიქციის საბოლოო განსაზღვრა სინგაპურში 2020 წლის მარტში დადასტურდა. ამგვარად წარდგენის საბოლოო ეტაპი, სადაც მხარეები განიხილავენ ახალ ფაქტებს, მტკიცებულებებსა და პრეტენზიებს, წარდგენილი იყო 2021 წლის ნოემბერში. შესაბამისად, ბატონ ივანიშვილს აცნობეს, რომ თანხებზე წვდომის საკითხი მიმდინარე დავების ფარგლებში სასამართლოს აღარ წარედგინება. მიუხედავად ამისა, სინგაპურის სასამართლოს ხდომაზე 2022 წლის სექტემბერში ბატონ ივანიშვილი გამოცხადდა მოწმის სახით და განაცხადა, რომ კრედიტ სუისი არამხოლოდ აიძულებდა მას წლების განმავლობაში წარედგინა მოთხოვნები სხვადასხვა იურისდიქციაში თანხების თაღლითობისა და არასწორი მენეჯმენტის შესახებ, არამედ კრედიტ სუისმა არ შეიტანა გადასახადი ჟენევის სასამართლოს ბრძანების დარღვევის გამო, რომელიც ეხებოდა კლიენტებთან ურთიერთობების მენეჯერის სისხლის სამართლის 2018 წლის საქმეს. Უფრო მეტიც, კრედიტ სუისმა შეზღუდა წვდომა დარჩენილ თანხებზე, რომლებიც ბანკიდან იყო გამოტანილი და რომელიც რჩება კრედიტ სუისის მიერ დანიშნული რწმუნებულების მენეჯმენტის ქვეშ. აქედან გამომდინარე, სასამართლომ კრედიტ სუისს დაუსვა კითხვა, თუ რატომ არ გადაეგზავნა კლიენტს არასადავო თანხები. ამ გასაუბრების შემდეგ კრედიტ სუისმა წამოიწყო მოლაპარაკებები ბატონ ივანიშვილთან და ამ პროცესის განმავლობაში მათ უკან დაუბრუნეს შვეიცარიის სასამართლოს მიერ სამი წლის წინ დაკისრებული თანხის მნიშვნელოვანი ნაწილი. 2022 წლის დეკემბერში ბატონ ივანიშვილს გადაუხადეს დარიცხული პროცენტი ზემოთ აღნიშნული თანხის დაგვიანებით გადახდის გამო და ბანკმა ასევე გადაიხადა ის თანხა, რასაც კრედიტ სუისის სინგაპურის ტრასტი არ ედავებოდა. Მას შემდეგ ბატონმა ივანიშვილმა განაცხადა, რომ ეს გადახდები იყო კრედიტ სუისის მხრიდან ილუზიური მცდელობა, ემოქმედა კეთილ სინდისიერად სასამართლოს წინაშე დადებითი იმიჯის შესაქმნელად და მიიჩნევს, რომ ყველა ილუზია დასრულდა. 2022 წლის 14 დეკემბერს ევროპარლამენტმა კენჭი უყარა რეზოლუციას, რომელიც რეკომენდაციას უწევდა ბატონ ივანიშვილის წინააღმდეგ სანქციების დაწესებას, მაგრამ არ იქნა მიღებული ევროკავშირის აღმასრულებელი ორგანოს მიერ. აქედან გამომდინარე, კრედიტ სუისმა განახორციელა კლიენტისთვის ბოლო გადაწყვეტილება
გადარიცხვები და ახლა აცხადებს, რომ მოვლენების ასეთმა განვითარებამ ხელი შეუშალა გენსის ტრასტთან დაკავშირებული საკითხების მოგვარებას. ამ მოთხოვნას აძლიერებს ის ფაქტი, რომ აქტივები გადარიცხული იყო კრედიტ სუისიდან და ბანკიდან, მისი დანიშნული რწმუნებულები არ უნდა ყოფილიყვნენ დაინტერესებულნი ბენეფიციარების ინსტრუქციების არ შესრულებაში. Შედეგად, ბატონ ივანიშვილი აღიქვამს ამ ხელის შემშლელ ქმედებას როგორც პოლიტიკურ ზეწოლას, ისევე როგორც ეს იყო მარტში, როდესაც კრედიტ სუისმა განაცხადა, რომ თანხების გაცემის შეფერხება გამოწვეული იყო აღმოსავლეთ ევროპის გეოპოლიტიკური სიტუაციით. ბატონ ივანიშვილი ამტკიცებს, რომ კრედიტ სუისს აქვს გამოცდილება გამოიყენოს ევროპარლამენტის რეზოლუციების პროექტები გენსის ტრასტისგან თანხების გაცემის შეფერხების გასამართლებლად. პირველი მათგანის შემდეგ 2022 წლის 9 ივნის კრედიტ სუისმა განაცხადა, რომ ტრასტს არ შეეძლო თანხის გაცემა. Თუმცა ევროსაბჭოს ივლისის ხდომაზე რეზოლუცია არ იყო მიღებული და არ არსებობდა სამართლებრივი საფუძველი იმისა, თუ რატომ ვერ მოხერხდებოდა ამის გაკეთება. Აქედან გამომდინარე, გენსის სასამართლოში შეტანილი იქნა განცხადება ტრასტის აქტივების დაბრუნების თაობაზე, მაგრამ ერთდღიანი მოსმენა არაერთხელ გადაიდო და მიუხედავად იმისა, რომ მოსმენა დაგეგმილია მარტისთვის, ბატონ ივანიშვილს მიაჩნია, რომ თარიღი კვლავ გადაიდება. Აქედან გამომდინარე, მოლაპარაკებების დროს ბატონ ივანიშვილის წარმომადგენლებმა შესთავაზეს გენსის ტრასტის მიერ გაყინული თანხის საკითხის მოგვარება მოკლე დროში სასამართლოს ჩარევის გარეშე, მაგრამ ეს შეთავაზება არ იქნა მიღებული. Სიტუაციას კიდევ უფრო ართულებს ტრასტების მენეჯმენტის არათანმიმდევრულობა, როგორც მტკიცდება, ერთ-ერთი ტრასტი არახორციელებს დისტრიბუციას და აიძულებს ბენეფიციერებს მოითხოვონ გადახდის მიღება სამართლებრივი გზით. ამავე დროს რწმუნებულები მიუთითებენ ევროპარლამენტის ივნისის რეზოლუციაზე, ხოლო მეორე ტრასტ შეუძლია თანხების გაცემა ბენეფიციარებისთვის საჭიროებისამებრ, შემდგომი დეკემბრის რეზოლუციის მიუხედავად, და ეს აშკარად არ წარმოადგენდა პრობლემას კრედიტ სუისის მენეჯმენტისთვის. ეს ამტკიცებს, თუ რა არის ევროპარლამენტის რეზოლუციის რეალური ფასი და კრედიტ სუისმა იცის ეს ფასი. ბანკის მხრიდან მართებული იქნებოდა პირველ შემთხვევაში ისევე მოქცეულიყო, როგორც მეორე შემთხვევაში. ზემოთ აღნიშნულიდან გამომდინარე აღმოჩნდა, რომ სინგაპურის სასამართლოზე უარყოფითი შთაბეჭდილების თავიდან აცილების მიზნით შეიძლებოდა ორივე დადგენილების იგნორირება. ბატონ ივანიშვილის მტკიცებით ეს ადასტურებს, რომ კრედიტ სუისის პოლიტიკური ზეწოლის კამპანია გრძელდება. Და აქედან გამომდინარე, ბატონ ივანიშვილი და მისი მრჩევლები ახლა განიხილავენ კამპანიის წარმართვის შესაძლებლობას სიტუაციის შესახებ დამატებითი ინფორმაციის გასაჯაროების მიზნით, და ასევე განიხილავენ მტკიცებულებების გამოქვეყნებას იმის შესახებ, თუ როგორ დააზარალა მისი აზრით ბანკის რეპუტაცია და თავად შვეიცარიის იმიჯი კრედიტ სუისის ხელმძღვანელობამ. Andrei Kasianovis განცხადებები და მასე ოფიციალური თბილისისა და კიევის რეაგირება კლავ პოლიტიკოსების განხილვის საგანია. Მართულ გუნჩი იზიარებენ საქართველოს საგარეო საქმეთა სამინისტროს პოზიციას და ამბობენ, რომ მსგავსი ტიპის განცხადებები ორი ქვეყნის მეგობრულ ურთიერთობას ხელს არ უწყობს. ოპოზიცია კი მხარებს მოუწოდებს ყველა სახის კომუნიკაცია დახურულ კარს მიღმა მოხდეს, რათა ინტერპრეტაციების საშუალება არ დარჩეს. Ასე პირდაპირ მე ვერ გავიზიარებ, რომ თვალ თქვა და დღეს ხიფათი ემუქრება უკრაინის მოქალაქეებს. ნამდვილად, თუ ჩვენზე მეტი ინფორმაცია აქვს, მაშინ უნდა ისაუბროს უკრაინის წარმომადგენელმა, რა საფრთხეებს შეიცავს უკრაინის მოქალაქისთვის. ის თუ მომავალში კიდევ უფრო გაღმავდება ბრჭყალებში თანამშრომლობა საქართველოს და რუსეთ შორის, რა თქმა უნდა, ის უკრაინის მოქალაქისთვის კი არა, საქართველოსთვის და საქართველოს მოქალაქისთვისაც საფრთხეა, მაგრამ დღესდღეობით მე ამ საფრთხეს ვერ ხედავ. მაქსიმალურად უნდა ეცადოს ორივე მხარე და პირველ რიგში ხელისუფლება, რომ ინტერპრეტაციების საშუალება არ მოხდეს. ხელისუფლება უნდა გააკეთოს ყველაფერი იმისთვის, რომ სამუშაო ფორმაში დახურულ კარს მიღმა მოხდეს კომუნიკაცია და არ იყოს საჭიროება საჯარო ასეთი საუბრის, რაც შეიძლება იყოს გამოყენებული ჩვენი მეგობრობის და ჩვენი საერთო ინტერესების კუთხით, რომ მოხდეს დაშორება ერთმანეთისგან. სრულად ვიზიარებ ჩვენი საგარეო საქმეთა სამინისტროს ამგვარ განცხადებას. სულ მცირე უხერხულია ამ ადამიანის გამონათქვამების შეფასებების მოსმენა და ეს არც ამ ქვეყანამ, არც ქართველმა ხალხმა და არც იმ უკრაინელებმა, რომლებიც საქართველოში, როგორც მეორე სახლში თავს ესეკწნობენ, აი ეს ხალხი ამის ღირსი არ არის. მეც ვიტოვებ, რომ ეს ბოლო მისი გამოძახება საგარეო საქმეთა სამინისტროში გამოაფხიცლებს. საჰაერო განგაში იყო გამოცხადებული ღამის განმავლობაში უკრაინის თითქმის მთელ ტერიტორიაზე, მათ შორის კიევში. ადგილობრივი მედიის ინფორმაციით, უკრაინელებმა ზაპოროჟიეს, დნეპროპეტროვსკისა და მიკოლაევის ოლქებში 30-მდე შაჰიდის დრონი ჩამოაგდეს. ერთი მოქალაქე გარდაიცვალა და 4 დაიჭრა რუსების საქონახო შეტევის შედეგად დონეცში. სვარპლი მოჰყვა დაბომბებს ხერსონში, შეტევა განხორციელდა დნეპროპეტროვსკის ოლქშიც. დაზიანებულია სამრეწველო საწარმო.
Sul ramdenime țutistin, Naționalul Mozdraobași a amrčelota registrația dasruda. Partei Serti Nacele, tulis rom procesis tehnicuri mhare, am drom de mougarebelia, da pasuhiz mgeblubaz Nika Meliasakis Rebe. Nopostiuri partii, schoac aromat genlebeke, amtkiceben rom, haruzebi, iho, tunca gamustorda. Ahali tam ždomari, sasarčevat, stavat, kenčis hris procesi, partia și uctarva ianuarsta itzgeba. Iho ramdenime haruezi, diritadat mgone androidebs shexeboda, kompaniam ramdenime dghe aigo da gamoastora es haruezebi, diritadat rats gvesmis adamianebs Facebook paroli aq davitsqebuli da es itsvs sheferxebas, da danarcheni mgone problemot mimdinareobs registratsias problemebi rats dafiksire da gadaegzavna komissias, aseve chven mkhridan, mas shemdeg rats dasruldeba registrația comisiei cu gada credos. Ați luat timp să rulați linkul copilului concret, ulei persoanei ta gada suli, ca uita cu ena, ha, madamianis. Azi rebi șehedule, bebi politicuri gemuneva, ehla ce în concretul Sahel de Guaris, n-a stat uedze, im Sahel de Guaris, cu el la Adamia Sunski de a registra pe Facebook. Vrați, zalien artul în situație. Es dis risk, strom, care ce are eu scondes, adgili, tehnicul problem, era moi frada. Olip sa atunci, gansa zvul, cesi ver, cesi ce se va mzat, ver chat arda, es arce, ne vi pirda pe șele bait coas, dar sam tu haru, pirda pe pasul zgomul, bait, nica melia asta, martul e management. Bolom, on a cem, vitrați condor, on muzda șudia ta zemet, Adamia. Da, registrul lui Zalian Kargi, Machu Nebelia, tu șeva da reptina, tajdomari Sarcevnevs, șezba Zux, piradovici numeri Arasodes Zux, paroli Arasodes, da, o pres Haruezev Sabralevdes. Haruezev Smearda Vudzahep, Pesaris, Ugot, Nabi Džebija, Gada Sadmeli, Misatvizrun, da, registrirde. Rače Heba Mulodinev, Sehad Gesaubar, Sehad Kornisit, Sehad Mee, Konkretuat, Makučevim preferencija, nu istitronik Amelia Sučermhar, Sehavam se, Darcu Nebulivar, Mizgamar Džebaši, Piruveli Veturši. Martol Gunčić etulian rom naționalul Mozdraobis sarčevnebis procesi amrčevlis aktivoroba minimaluria da amis mizezat partiis arasorda antisakhmtsipoebrivi midgomebs asakheleben. Partias ar gaachnia resursi shestavazos amrčevols konkretuli ganvitarebis gegma, amboben kartuli otsnebise da khalkhis zalis tsaromadgenlebi. Adamienebs ar gaachniat aranairi resursi rom sakartvelos tavis sakutar amrčevols shestavazon კონკრეტული განვითარების პროგრამა და თავი მოაწონონ როგორც ქვეყნისათვის თავდადებულმა ინტელექტუალურმა ადამიანებმა. Აქედან გამომდინარე ეს ვაქხანალია რაც ატეხილია ერთმანეთთან ურთიერთობის ფორმატში გვიჩვენებს იმას თუ რაზე არის ეს პარტია წამსვლელი. Ეს არის ლოგიკური დასასრული ამ პოლიტიკური პარტიის თავისივე ამომრჩევლები ამ ნაცმოძრაობის არ აქტიურობენ აი მარჩევნებში და რეალურად არც რეგისტრირდებიან ის რაოდენობა რა რაოდენობა წესით უნდა იყოს დარეგისტრირებული. Რატომ? იმიტომ რომ ისინიც კი ემიჯნებიან ასეთ არასწორ ანტისახელმწიფოებრივ მიდგომებს. წარმოიდგინეთ ნაცმოძრაობაში ეხლა რაც ხდება, რა უბედურებაც ხდება. Ეს ხალხი იძახის რომ ქვეყანა გვანდეთო და ქვეყანას მართავთო თავმჯდომარის არჩევნები ვერ ჩაუტარებიათ ისე რომ თავპირიად დაამტვრიონ ერთმანეთს. Საგარეჯოში თავდასხმის დროს დაღუპულთა ოჯახებს 5000 ლარის ოდენობის ერჯერადი დახმარება გადაეცემათ. Გადაწყვეტილება მუნიციპალიტეტის მერს ეკუთვნის. Ასევე ტრაგედიის დროს 5 დაშავებულს ადგილობრივი მერია თანადაფინანსებით სარეაბილიტაციო და სამედიცინო მკურნალობის ხარჯებს აუნაზღაურებს. Საგარეჯოში მომხდარი თავდასხმის დროს დაღუპულ ზაზა ჩიხლაძეს კი დღეს უკანასკნელ გზაზე გააცილებენ. ის ერთ-ერთია იმ 5 პირიდან, ვინც ოციანური ზღამის ყოფილი სამხედრო მოსამსახურის ნოდა რათუაშვილის ტყვის მსხვერპლი გახდა. Დაიჭრა 5 პირი, აქედან ერთი ამ დრომდე კლინიკაში შირჩება. Მის მდგომარეობა მძიმეა. Და ერთი პაციენტი კრიტიკული მედიცინის დეპარტამენტში. Მის მდგომარეობა მძიმე არის. Ჰემოდინამიკური პარამეტრები ამ ეტაპისთვის სტაბილურად არის, თუმცა რჩება მძიმე. Მის მიღენებული დაზიანებებიდან გამომდინარე გართულების რისკები გვაქვს ძალიან მაღალი. იმყოფება ფილტვების ხელოვნურ ვენტილაციაზე. Აგრძელებს მკურნალობას. Კურიერი აცაძე ამით დასრულებულია. Დიდი მადლობა ყურადღებისთვის. Მე ამით გემშვიდობებით. Ნახვამდის.